საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. გავუსმოთ მათემატიკური ლოგიკის ელემენტებს. კერძოდ ჩვენი დღევანდელი თემა იქნება დასაბუთების ხერხები, ხოლო ქვესაკითხს, რომელსაც ჩვენ ახლა შევეხებით, ეს იქნება დებულების საწინააღმდეგო დებულება. ჩვეულებრივი ლიტერატურული წინადადება შეიძლება სხვადასხვა კუთხით იქნას განხილული, ხოლო მათემატიკურ ლოგიკაში წინადადება განიხილება ერთადერთი კუთხით, მისი ჭეშმარიტობის ან სტარობის თვალსაზრისით. მათემატიკურ ლოგიკაში დებულებას ვეძახით მხოლოდ ისეთ წინადადებას, რომელიც შეიძლება იყოს ან ჭეშმარიტი, ან სტარი. მაგალითად, წინადადება 15 იყოფა 5-ზე, რა თქმა უნდა, ჭეშმარიტია. ხოლო მისი უარყოფა 15 არ იყოფა 5-ზე, სტარ წინადადებას წარმოადგენს. მათემატიკური წინადადებები, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის მათემატიკური სიმბოლოებით იქნას გამოსახული. თქვენ ხედავთ ასეთ ჩანაწერებს: -5 ეკუთვნის Z-ს, ანუ მთელ რიცხვთა სიმრავლეს, 7 ეკუთვნის N-ს, ანუ ნატურალურ რიცხვთა სიმრავლეს, 0.5 ეკუთვნის Q-ს, ანუ რაციონალურ რიცხვთა სიმრავლეს, და სამივე ეს სიმბოლურად ჩაწერილი წინადადებები ჭეშმარიტ წინადადებებს წარმოადგენენ. ხოლო მათი საწინააღმდეგო დებულებებია: -5 არ ეკუთვნის მთელ რიცხვთა სიმრავლეს, 7 არ ეკუთვნის ნატურალურ რიცხვთა სიმრავლეს, ან 0.5 არ ეკუთვნის რაციონალურ რიცხვთა სიმრავლეს, რაც მცდარი წინადადებების მაგალითებს წარმოადგენენ. თუ წინადადება თავიდან მცდარია, მოცემული წინადადება ნული ნატურალური რიცხვია, რა თქმა უნდა, მცდარი წინადადება. და განვიხილოთ მისი საწინააღმდეგო წინადადება, ეს არის ნული, არ არის ნატურალური რიცხვი. მეორე წინადადება უკვე ჭეშმარიტია. ანუ შეგვიძლია აქედან დასკვნა გავაკეთოთ, რომ მცდარი წინადადების საწინააღმდეგო დებულება ჭეშმარიტია, ხოლო ჭეშმარიტი წინადადების საწინააღმდეგო დებულება მცდარია. თუ დებულებას მათემატიკურ ლოგიკაში აღნიშნავთ დიდი ლათინური ასოებით, ვთქვათ A-10 აღნიშნეთ. A თავზე ხაზით ნიშნავს ამ ადებულების უარყოფას, ანუ მის საწინააღმდეგო დებულებას. მაგალითად, თუ A წინადადება, ანუ ადებულება ჭეშმარიტია, მაშინ A ხაზიანი, ანუ მისი უარყოფა მცდარია და პირიქით. თუ B წინადადება, მოცემული წინადადება თავიდან მცდარია, მაშინ მისი საწინააღმდეგო დებულება, მისი უარყოფა ჭეშმარიტ დებულებას წარმოადგენს. ახლა განვიხილოთ ასეთი წინადადება. ყველა მოსწავლე ბეჯითია. ეს წინადადება ზოგადად მცდარ წინადადებას წარმოადგენს. ბუნებრივია, ჩვენ ყველას გვინახავს და ვიცნობთ მოსწავლეებს, რომლებიც ბეჯითი სულაც არ არიან. მოვახდინოთ ამ წინადადების უარყოფა. ამ წინადადების უარყოფა შეიძლება სხვადასხვა ფორმით მოხდეს. მაგალითად, ესეთნაირად: ერთი მოსწავლე მაინც არ არის ბეჯითი, ზოგიერთი მოსწავლე არ არის ბეჯითი, არსებობს მოსწავლე, რომელიც არ არის ბეჯითი, ან კიდევ მოიძებნება მოსწავლე, რომელიც არ არის ბეჯითი. აი ეს წინადადებები ერთმანეთის ეკვივალენტურ წინადადებებს წარმოადგენენ და ისინი უკვე ჭეშმარიტი წინადადებებია. მინდა შევჩერდე ერთ ასეთ საკითხზე. არსებობს მათემატიკაში ეგრეთ წოდებული კვანტორები. აი ეს სიმბოლო გამოხატავს არსებობის კვანტორს და შეიძლება ზოგიერთი წინადადება სიმბოლურად მოკლედ ამ კვანტორის გამოყენებით იქნას ჩაწერილი. და არსებობს ასევე კვანტორი ყველა ნებისმიერი. ასევე შეიძლება წინადადებები ჩაიწეროს ასეთი სიმბოლოს გამოყენებით და სიტყვა ყველა ან ნებისმიერი შესაბამისი ამ სიმბოლოთი იქნას შეცვლილი. განვიხილოთ ახლა კიდევ ასეთი წინადადებები. დებულება: ზოგიერთი ამოცანა რთულია. ამის ეკვივალენტური წინადადება, ანუ დებულება: ერთი ამოცანა მაინც რთულია. არსებობს ამოცანა, რომელიც რთულია. ხოლო საწინააღმდეგო დებულებას წარმოადგენს: არც ერთი ამოცანა არ არის რთული. მივაქციოთ ყურადღება ახლა ასეთ საკითხს, რომ პირველ შემთხვევაში სიტყვა ყველა უარყოფა ჩვენ მოახდინეთ ზოგიერთით, არსებობს, მოიძებნება, ერთი მაინც, ამ სიტყვების გამოყენებით. ხოლო მარცხენაშვეთში მოყვანილ დებულებებში სიტყვა ზოგიერთი, ერთი მაინც, არსებობს, აი ამ წინადადების უარყოფის შემთხვევაში გამოვიყენეთ სიტყვა არც ერთი. ანუ ყველას უარყოფს, როგორც ხედავთ, ზოგიერთი, ერთი მაინც, არსებობს, ხოლო ზოგიერთს უარყოფს სიტყვა არც ერთი.
როგორც ჩვენი მოყვანილი მაგალითებით გამოჩნდა, შეიძლება საწინააღმდეგო დებულების აგების ერთგვარი სქემაც წარმოვადგინოთ. მაგალითად, დებულება, რომელიც იწყება ყველა და კი, შეიძლება საწინააღმდეგო გავაკეთოთ ზოგიერთი არა. მაგალითად, ყველა საზამთრო ტკბილია. შეიძლება შეიცვალოს ზოგიერთი საზამთრო არ არის ტკბილი. არც ერთი არა უარყოფილი იქნება ზოგიერთი კითი. მაგალითად, არც ერთი ცხვარი არ არის შავი. ზოგიერთი ცხვარი შავია. ან ზოგიერთი მოსწავლე ბეჯითია, ჩვენ ვნახეთ, რომ შეიცვალა არც ერთი მოსწავლე არ არის ბეჯითი. ზოგიერთი არასრულებს დავალებას, შეიძლება შევცვალოთ წინანდებით ყველა ასრულებს დავალებას. Ну, ასევე ბუნებრივია, რომ არსებობს სიტყვა შეიძლება უარყოფილი იქნას, არ არსებობს. ან პირიქით, არ არსებობს შეიძლება უარყოფილი იქნას სიტყვით არსებობს. მაგალითად, არსებობს მფრინავი აქლემი, შეიძლება შეიცვალოს წინანდებით არ არსებობს მფრინავი აქლემი და პირიქით. ან კიდევ, როგორც მოცემულ სქემაში ჩანს, თქვენ ხედავთ აქ, სიტყვა ყველა კი იცვლება ზოგიერთი არათი, ყველა კი ზოგიერთი არა და პირიქით. ზოგიერთი კი შეიძლება შეიცვალოს არც ერთი არათი და პირიქით. მაგალითად, ყველა ციგნი სურათებიანია, შეიძლება შეიცვალოს ზოგიერთი ციგნი არ არის სურათებიანი და მეორე წინადადება, ზოგიერთი ძაღლი იკბინება, შეიძლება შეიცვალოს წინადადებით არც ერთი ძაღლი არ იკბინება. შევეხოთ კიდევ ერთ ასეთ საკითხს, დებულების უარყოფის უარყოფას. როგორც უკვე ვთქვით, დებულება შეიძლება აღნიშნოთ დიდი ლათინური ასოთი, ну, თქვათ, 10. ხოლო ა თავზე ხაზით, როგორც აღინიშნა, წარმოადგენს ამ დებულების უარყოფას. თუ ას თავზე ორ ხაზს გავუკეთებთ, ესე იგი მოახდინეთ დებულების უარყოფის კიდევ ერთხელ უარყოფა. და ადვილად შეიძლება დავწმუნდეთ იმაში, რომ რაღაცა დებულების უარყოფის უარყოფა თვითონ მოცემულ დებულებას წარმოადგენს. ანუ ა თავზე ორი ხაზით უდრის ა დებულებას, ამ პირიქით ა დებულება იგივეა და ეკვივალენტურია, რაც მისი უარყოფის უარყოფა, ანუ ა თავზე ორი ხაზით. მაგალითად, ა დებულება ყველა წიგნი საინტერესოა. როგორც ვიცით, ამის უარყოფა ხდება სიტყვა ზოგიერთით, ზოგიერთი წიგნი არ არის საინტერესო. ხოლო თუ მოახდენთ სიტყვა ზოგიერთი არას უარყოფას, როგორც სქემაზე ვნახეთ, ის შეიძლება უარყოფილი იქნას ესეთნაირად, ყველა წიგნი საინტერესოა. როგორც ხედავთ, მოცემული დებულება ა და მისი უარყოფის უარყოფა ერთმანეთის ტოლი გამოვიდა. იგივე ხდება სიტყვა ზოგიერთის გამოყენებით, როცა წინადადება გვაქვს მოცემული, ბეწინადადება, რომ ზოგიერთი ხილი ტკბილია, მისი უარყოფა ხდება არც ერთი ხილი არ არის ტკბილი და როგორც სქემიდან ჩანს, არც ერთი არას უარყოფა ხდება ზოგიერთი კითი, ანუ b თავზე ორი ხაზით, b დებულების უარყოფის უარყოფა, ზოგიერთი ხილი ტკბილია. ანუ აქაც მივიღეთ ისევ, რომ მოცემული დებულება ტოლი არის მისი უარყოფის უარყოფით მიღებული დებულებისა. ჩემი დავალებაა თქვენ თვითონ შეეცადოთ და მოახდინოთ შემდეგ დებულებათა უარყოფა. დღეს არ არის სამშაბათი. ზოგიერთი სოდა შეიცავს შაქარს. ზოგიერთი სოდა არ შეიცავს შაქარს. ყველა სტუდენტმა წარმატებით ჩააბარა გამოცდა. არც ერთი წერილი არ გაიგზავნა შაბათ დღეს. დილაობით ყველა მიირთმევს ყავას. რაჭა მდიდარია მჟავე წყლებით. ისურვებთ წარმატებებს.